ყველამ ძალიან დაზიანეთ საქართველო. და ეს დაზიანება გრძელდება დღემდე. რა თქმა უნდა, წინასწარ ვიტყვი, რომ რაც ყუდები არ მოაბან, თავშიც, შუაშიც და ბოლოშიც არის ხელისუფლების პასუხისგებლობა. ხელისუფლების პასუხისგებლობა არის განუზომელი, მაგრამ ყველას აქვს პასუხისგებლობა. აბსოლუტურად ყველას აქვს პასუხისგებლობა. მათ შორის იმ ხალხს, რომლის ხსენებაც თურმე არ შეიძლება რა, პრაიდის ორგანიზატორები, რომლებიც მოიცნენ ძალიან მავნებლურად და უპასუხისგებლად. რას გულისხმობ? იმას გულისხმობ, რომ გინდა თუ არა აღლუმი უნდა ჩავატარო რუსთაველზე. ხო იცი, რასაც გამოიწვის ეს. და ხო იცი, რომ კი, ეხა ყველას ერთქვაში უყრით და ამბობთ, რომ იქიდან პუტინისტები იყვნენ და მოძალადები. ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ, ვისთვისაც ეს აღლუმი არის გულწრფელად შეურაცხყოფელი. ისინი არც პუტინისტები არიან და არც იმის, რა ქვია, შარლ მიშელისტები. არიან ჩვეულებრივი ადამიანები, მაგრამ არის მათთვის წითელი ხაზი ეს. და როდესაც ყველა უნდა გაურთხილდეთ ამ ქვეყანას და ეს რომ აი გინდა თუ არა მე ჩავატარებ აღლუმს რუსთაველზე, ხო იცი, ხო გამოცდილება გვაქვს? რა მოყვება ამას, რა ტალღა აგორდება ამის შემდეგ? სიძულვილის, ზიზღის, ძალადობის, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვინც თავსდებს, რომ ძალიან ლიბერალები არიან, სინამდვილეში ისინი ყველაზე მეტი ფუნდამენტალისტები არიან. აქეთან მხრიდან კი არის მარტო ფუნდამენტალისტი, რომ თუ გამოხვალ რუსთაველზე გაგლახავ. აქედანაც არის ფუნდამენტალიზმი, როგორ ბედავ შენ, რომ მაგალითად მე რო რამდენიმე დღით ადრე ვთქვი, ამ 5 ივლისამდე ვთქვი, რომ მოუწოდე ამ პრაიდის ორგანიზატორებს, რომ თქვენ დალოცვილებო, ხო იცით რას გამოიწვევს? თუ თქვენი მიზანი ამ აღლუმის არის ის, რომ ემპათია გამოიწვიოთ, ანუ თანაგზნობა გამოიწვიოთ, რომ არ გირთყავდნენ და აფიქსიროთ, რომ არსებობთ თქვენი განსხვავებულობის გამო, არ ქცემდნენ და არ ძალოდნენ თქვენზე, ეს გამოიწვევს პირიქით. კონსტიტუციაში პირდაპირ წერია, რომ საქართველოს ტერიტორიაზე უნდა გადავადგილდებოდეთ დაუბრკოლებლად და არავინ და არაფერმა ხელი არ უნდა შეგვიშალოს. მე ეხა მითუმეტეს, ხო საჯარო დაწესებულებებში ყველგან უნდა შევიდე დეპუტატი ვარ პარლამენტში. ხო ეს ვიცი, მაგრამ ეხა მე რო ჩავიდე ხურვალეთში, ანუ ოძიში, ან ვიცი, ნებისმიერგან საოკუპაციო ზონთან და დაიწყო მაგალითად ჯავის მიმართულებით გადაადგილება. ხო გზას გადამიღობავენ რუსები და ოსები. ჩემ კონსტიტუციურ უფლებას ხო დაარღვევენ? მე რო ავიღო ნაჯახი და ხეთქო თავში, რისი უფლებაც უკვე ვინ უნდა შემზღუდო ვიღაც იარაღიანი ხალხი, რომ მაჩერებს ჩემ ქვეყანაში, მეც მაქვს უფლება, რომ შესაბამისად უპასუხო. შემიძლია ხა ერთი 10 კაცი შევაგრო, წავიყვანო და რამდენიმე რუსი ჯარისკაცი მოკლა, რომლებიც მე შემაფერხებინ. ამას ხო მე უმძიმესი შედეგები მოყვება. ანუ მე მაქვს უფლება, ეს არის ჩემი თავისუფლება გადაადგილების კონსტიტუციური, მაგრამ ვიღაცა ტიპები მიზღუდავენ. მე ვინც ხელს შემიშლის, ის შემიძლია გავაუნებელყო. მაგრამ აბა მე დავფიქრეთ რა მოხდება. ხო ჯოჯოხეთი დატრიალო, დაკოქავენ ტანკებს, რავი, ჯერცოცხალი თუ გამოასწრებ იქიდან, თუ არა დაიწყება საშინელება, რომ აი პოლიტიკოსი, პარტიის ლიდერი, პარლამენტის წევრი ჩამოვიდა, მოკლა რუსი ჯარისკაცი. ხო წარმოგიდგენთ საქართველოს მე რა დაემართება? ანუ შედეგებზეც ხო უნდა ვიფიქროთ. ერთია რომ გაქვს უფლება, მაგრამ შედეგი შენი უფლების რეალიზებას რა მოყვება? არ უნდა იფიქრო. ელჩებმა 26 ქვეყნის და 27 ქვეყნის ევროპული ქვეყნის ელჩმა რო ერთობლივი განცხადება გავრცელა, ბოლოს წინა აბზაცი წაიკითხოს ნებისმიერმა. სადაც სიტყვასიტყვი წერია, რომ ყველა მხარეს აქვს პასუხისგებლობა და ყველა მხარეს მოუწოდებთ, ანუ პრაიდის ორგანიზატორებსაც მოუწოდებთ თავი შეიკავონ ვითარების გამწვავებისგან. თავი და თავი, რას ვამბობდი, ხელისუფლება. რომელმაც წინასწარ იცოდა, ანონსად იცოდა, რომ ძალადობა იყო მოსალოდნელი, ის ხალხი ხوار მალავდა. შევიკრიბებით, წავალ წვერპლი იქნება სისხლი, დაიღრება, არ გავაჭაჭანებთ რუსთაველს და ეს სიტყვა შეასრულეს. მე აქ მაქვს ყველაზე დიდი პრეტენზია ხელისუფლებას და როიცი შედალოცვილო, რაც მოხდება, სად ახარ? სამი ცალი ოპოზიციონერი შევიკრიბები თუ არა ზამთარ-ზაფხულ წყალს რო გვასხავ იმ წლიშავლის მანქანა. სად იყო ის წლიშავლის მანქანა? სად იყო ის რობოკოპები და სპეცრაზმი? კარგი, ერთი ინციდენტი მოხდა, გამოგეპარა, კარგი, თავსიმართლებელი რომ 20 ლოკაცია იყო, ვერ გავწვით. ერთი ინციდენტი იყო, მეორე, მესამე ჟურნალისტს ცემეს, მეოთხე ცემეს, 53 სანამარხს ცემეს, არ გალახეს, მანამდე სად იყავი? ან მეორე სად იყავი საერთოდ? აქ არის რა თქმა უნდა პასუხისგებლობის ამბავი უზარმაზარი ხელისუფლების. რომ რას ქვია ახლა ვიღაცა მემუქრება, ჩადექი შუა, მე 6-ში ხო მოახერხეს? 7-ისა 5-ში რატო ვერ მოახერხეს? ამაზე არის ლაპარაკი. უბრალოდ მე რა თქმა უნდა მე ახლა ზოგიერთი პოლიტიკური ძალა ცდილობს და აღერ მედიაც არის ამდოხში ჩართული, რომ ახლა რაღაცა რევოლუციისკენ იქნება წაიყვანოს ვიღაცა. ზუსტად ეს კითხვა მაქვს მეც, რომ როდის დამთავრდება ის სპექტაკლები პარლამენტში, რაც არის? იმიტომ რომ კვირა დღე იყო, მე ქალაგარეთ ვიყავი, ჩამოვედი კისრის ტეხით, რომ მიუსულიყავი და გომელაურისთვის ის კითხვები დამესვა. რა კითხებსაც ახლავსო, რომ წინასწარ როცა იცი დაანონსებული რო არ უარმალავს ხალხი, რომ შეგროვდებიან და სხვებს თავებს გაუტეხავენ, რას აკეთებდი შენ შინაგან საქმეთა მინისტრს? ადიყავი საერთოდ.
ან კარგი, 1 საათის მერე, 2 საათის მერე, 3 საათის მერე სად იყავი, როცა ძალადობა იყო და ხალხს სახლში უვარდებოდნენ. ვინგაცა ამ კითხვების დასვა. ნაციონალური მოძრაობა, როგორც ჩვევია, დაიწყო იქ სპექტაკლების მოწყობა. ფეხსაცმელებს რო გაიხდიდა პარლამენტის მაგიდაზე შეხტები, პარლამენტის წევრი და რო კივი ხარ და წივი ხარ, ეხა ეს რა არის? არა და წინ გიდგას შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც უნდა გაწურო კითხვებით. რომელსაც უნდა ათქმევინო, რომ ის გძნობს პასუხისგებლობას და იქამდე უნდა მიიყვანო, რომ აგძნობინო, რომ უნდა გადადგეს. ნორმალურ ქვეყანაში ეს ასე მოხდებოდა, მაგრამ როცა რატო ეხმარები? ნაციონალური მოძრაობა გომელაურს იმ დღეს დაეხმარა, რომ გამომძვრალი იყოს სიტუაცია. როცა კივი ხარ, წივი ხარ და ფეხზე რო იხდი, ეს უბრალოდ ვინმე მამიხსნას რა არის ეს? გამოხატვის თავისუფლება, კი ბატონო, ზდილობა, წესი, სად გაიზარდე, შედა ლოცვილო, სად გაიზარდე, ფეხსაცმელებს რო იხდი და მაგიდაზე დაგიგები და კივი ხარ და წივი ხარ, იქიდან უფრო მაგრა იკივლე? დაჯექი და ისეთი კითხვა დაუსვი, რომელსაც ვერ იმაშო, გამოუძრება ვერსაიდან გომელაური. ეს არის ჩემთვის აუხსნელი. რა თქმა უნდა, მე ქართული ოცნების რეაქციაც აგერ შალვა იქნება პაპუაშვილი, რომელიც აქციელი ძალიან არ მომეწონა. მივედი, ვიჯექი ასე ბაიყუშივით უყურებდი კივილ, წივილ, გაწევას, გამოწევას, ავდექი მე დავიხურე კუდი მეწამოვი. ცირკი დაკეტილია ჩვენთან და ცირკი გადმოვიდა იმაში, რა ვერ ცხოველებს არ დავარბეინებთ იმ დარბაზში თორე. ეს არის უპასუხისგებლობა, რომ რაღაცა უღონდ რაღაცა იმასკნას, რა ქვია, ატყდეს და ხო იცი ეს პრაიდი როდის არის და წელიწადში ერთხელ ხო ატარებენ, არა? ემუშავე ყველას. პრაიდის ორგანიზატორები წინა დღეს კი ნუ გახდნენ სენება და გაიროსოფიში კი ნუ ხვდები. მანამდე დაიბარე, წლიდან წლამდე ემუშავე. აქეთა ჯგუფებსაც ემუშავე, რომ პრევენცია მოახდინო. იქითაც იმუშავე, ზოგადად იმუშავე. შინაგან საქმეთა სამინისტროსთან იმუშავე, რომ რა შეცდომები ქონდა დაშვებული, რომლის აღმოფხვრაც მე არის საჭირო, რომ გამოდის ახლა შინაგან საქმეთა მინისტრი, 20 ლოკაცია იყო და არ ვიცოდით რომელი ლოკაცია იყო და იქამდენი პოლიციელი ვერ გავგზავნე, აქ არ გავგზავნე. სირცხვილი ამას ლაპარაკი, მაგრამ კარგი მოხდა ეს ამბავი, ხო? ეხა დავდოთ და გავაანალიზოთ, გავყვეთ ყველაფერს და ემუშავე ამ ყველას. წელიწადში ერთხელ, ხო, ყოველ დღე ხო არ არის ეს პრაიდია რა? და ყოველ კვირას ხო არ არის ეს პრაიდი? ერთი წელი გაქვს იმისთვის, რომ მისი პრევენცია მოახდინო. სკოლიდანვე უნდა უხსნა ადამიანს, რომ განსხვავებული რო არის, იმას არ ნიშნავს, რომ მიხვდეთ თავში ჩაარტყა ნაჯახი. და იმას ტატუა ქან საყური არ ნიშნავს, რომ ის არის საზიზღარი ტიპი. ხო. და ასევე ადამიანებს ისიც უნდა აუხსნა, რომ როცა რაღაცის ორგანიზატორი ხარ, წინასწარ პასუხისგებლობაზე უნდა იფიქრო. მე რა რა უფლებები გაქვს? უფლებები გაქვს, მაგრამ პასუხისგებლობებიც გაქვს. ლიბერალის ამოფარებული ფუნდამენტალისტები ერთხარეს, იმიტომ რამე კრიტიკულ სიტყვიდან მზადარიან, რომ ასევე ნაჯახი ჩაგარტყან და იქიდან რამეს არასასურველ სიტყვი და ისინი პირდაპირ ნაჯახს გირტყავენ, ხო და აი ამ შედეგებს ვიპკი და საბჭოთა კავშირში ვრჩები სინამდვილეში, იმიტომ რომ ჩვენ ტვინებში რჩება სტალინიზმი და ფუნდამენტალიზმი.